მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული ასეთ თემაზე: საოცნებო სიყვარული. საოცნებო სიყვარული. ვნახოთ აბა. ნახოთ რა საოცნებო სიყვარულია და რა გაგრძელება იქნება ამ სიყვარულს, ასეთივე საოცნებო ურთიერთობა იქნება. ნახოთ აბა. ესე იგი, ორაკული გაიშლება 6 პოზიციად. 6 შეკითხვა იქნება დასმული. პირველი: ნახავთ კი ოდესმე თქვენს ნამდვილ სიყვარულს? ეს არის პირველი შეკითხვა ასეთი. ნახავთ კი? არის პერსპექტივა, ანუ არის პერსპექტივა, რომ ოდესმე ნახოთ ნამდვილი სიყვარული, თქვენი ნამდვილი სიყვარული? ნახოთ, ამოვიღოთ პირველი. ეს არის პირველი. აი, აქ არის პასუხი ამ შეკითხვაზე. მეორე: თავს დაცულად იგრძნობთ ამ ადამიანთან? ესეც მეორე. მესამე: ჩვენ დავოჯახდებითო, ანუ თქვენ დავოჯახდებით, დავოჯახების პერსპექტივა თქვენი და მისი. მეოთხე: იქნება ეს სიყვარული სხვა დანარჩენი სიყვარულების მსგავსი, თუ უფრო ერთგული, უფრო გრძელვადიანი? აბა, ნახოთ მეოთხე. მეხუთე: შენარჩუნდება თქვენი ურთიერთობა დიდხანს? და მეექვსე: რა უნდა მოიმოქმედოთ, ანუ როგორი უნდა იყოთ, რომ თქვენგან არ წავიდეს კონკრეტული პიროვნება და შეგინარჩუნდეთ ეს პიროვნება? როგორი უნდა იყოთ? აი, ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. დავიწყოთ. პირველი: ნახავთ კი ოდესმე თქვენს ნამდვილ სიყვარულს? იმედია, რომ ნახავთ. რა თქმა უნდა, ნახავთ. აი, იმედის კარტი ამოვიდა. მეორე: თავს დაცულად იგრძნობთ იმ ადამიანთან? თავიდან დაიწყება ეს ყველაფერი, მე მგონი, სოციალური ქსელიდან. რაღაცა ისეთი ხალხია და ლაპარაკი, სადაც ბევრი ადამიანია გაერთიანებული. აი, ესეთი სიტუაცია. და მოდით ნახოთ ხანდახან ორაკულსაც შევეკითხოთ, როგორი იქნება ახლად გაცნობილი პიროვნება, როგორი იქნება, რომელთანაც გნებავთ, რომ ნამდვილი სიყვარული იყოს. კი ბატონო, ეს იქნება ბედნიერება. თქვენ მოგიტანთ, აი, ამ ურთიერთობას მოგიტანთ ინფორმაციები, ინფორმაციულ ქსელში ყოფნა. და ეს იქნება თქვენთვის, აი, ბედნიერი გზით სვლა. ბედნიერად იგრძნობთ თავს. და ნახოთ ეს პიროვნება როგორ ჩანს. კონკრეტულად ეს პიროვნება. კონკრეტულად ეს პიროვნება. ეს პიროვნება ძალიან კარგი ვინმეა, მხიარული, პოზიტიური. და ვნახოთ აბა რა გაგრძელება ექნება. მესამე: დაოჯახების საკითხი. დაოჯახების საკითხი. სანამ დაოჯახება მოხდება, მანამდე ბევრი რამე მოხდება. ბევრი ჭორაობა, ბევრი მითქმა-მოთქმა, ბევრი დაფიქრება, ბევრი დაბრკოლება და ბევრი ბარიერის გადალახვა. და ამასთან დაკავშირებით ბევრი საუბრები, თუ როგორ იქნებით, რანაირად იქნებით. შეიძლება კამათიც იყოს, შერიგება იყოს, ისევ დაშორება იყოს, ისევ შერიგება იყოს. აბა, ვნახოთ, ერთი შევეკითხოთ დაოჯახებასთან დაკავშირებით ორაკულის პასუხი. დაოჯახებასთან დაკავშირებით: ცირეხნიანი დაშორების შემდეგ ეს ადამიანი გაურმაგებული და გაათმაგებული გრძნობებით ბრუნდება თქვენთან. რატომ? იმიტომ, რომ აი, ეს დაშორება არის ერთგვარი წამალი, ერთგვარი მკურნალი ურთიერთობის. როცა სულ უყურებს ადამიანი მეორე ადამიანს, ხო, ბეზრდება რა. აი, ბეზრდებათ წყვილებს ერთმანეთის ყურება.
და ცოტა ხანს რო დაშორდებიან, მერე უკვე ეს მონატრება უნდა იგრძნო. მონატრება ეს არის მუხტი, ეს არის ნაპერწგალი. მუხტის გარეშე სიყვარული არ არსებობს. მუხტის გარეშე არ არსებობს აი ის ბიოქიმია, რაც ორ ადამიანს შორის ასე ვთქვათ, გაიღვიძებს ხოლმე. ეს ადამიანი გიბრუნდება მთელი გაურმაგებული და გაათმაგებული გრძნობებით და აგრეთვე მონატრებით. სხვათა შორის საკმაოდ კარგი პიროვნებაა, ხელმძღვანელი პიროვნებაა და ფინანსურად ძლიერი პიროვნებაა. ანუ ფუძის შექმნა ჩანს აი აქ ამ არგანზე. მეოთხე იქნება ეს სიყვარული, სხვა დანარჩენი სიყვარულების მსგავსი. ანუ ნახეთ რა ხდება, სხვა დანარჩენი სიყვარულებში თქვენ გქონიათ იმედ გაცრუება, ხო ესეა? და ეხლა თქვენ გაინტერესებთ, ეს სიყვარული, ეს ურთიერთობა იქნება ისეთივე იმედ გაცრუება, როგორც ადრე იყო? ვნახოთ. არა. არა. ეს არის ცხრიანის თასები და ნახეთ ინფორმაცია. ინფორმაცია მოიტანა და რომ ძალიან კარგი. რომ ეს ურთიერთობა იქნება ძალიან საინტერესო და სხვათა შორის ამ ურთიერთობას წაახალისებს და კიდევ უფრო მეტად გაამყარებს ფინანსური კეთილდღეობა. კიდევ უფრო მეტად გააბედნიერებს, რატომ ეს ადამიანია ფინანსურად ძლიერი. აი. ფინანსურად ძლიერი, ხელმძღვანელი პიროვნება, რაღაცა კომპანია თუ რაღაცა არის. მეხუთე შენარჩუნდება თქვენი ურთიერთობა. აბა ვნახოთ ტაროს რა პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით. ურთიერთობის შენარჩუნებასთან დაკავშირებით ჩანს ასე, დრო და დრო არის რაღაცა ბარიერები. აი ამ ბარიერების გადალახვა არის საჭირო. არის ძალიან დიდი პერსპექტივა რომ შენარჩუნდეს. მთავარია თქვენ შეძლოთ ამ ურთიერთობის გაფრთხილება ორივე, როგორც თქვენ, ასევე მან. და აი აქ მეხუთეზე მაინტერესებს. მეხუთე მაინტერესებს, ეს არის ექვსიანის ყვავები. ექვსიანის ყვავები კი არა და რა ქვია იმას. ექვსიანის ხმლები ამოვიდა. ექვსიანის ხმლები ეს არის სიტუაცია, როცა ვიღაცა გიდგებათ გვერდით და გეხმარებათ, რომ გამოხვიდეთ თქვენ ამ რაღაცა ჩიხური სიტუაციიდან. ამ შემთხვევაში არის ეს ადამიანი. ვნახოთ აბა ეს ადამიანი როგორ დაგიდგებათ. ვეკითხებით ისევ ზამერის ტყუპების ორაკულს. ეს ადამიანი თქვენ დაგიდგებათ თავიდან ბოლომდე ყველაფერში აბსოლუტურად. უკვე მეორედ ამოვიდა როგორც თქვენი გვერდში მდგომი, თქვენი მფარველი, თქვენზე მზრუნველი ეს ადამიანი. მენტალურად განვითარებული, მენტალურად ძლიერი და მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობით თქვენ ბედნიერად იგრძნობთ თავს, ძალიან ბედნიერად. მე-6. რატომ თქვენგან როგორ რა უნდა მოიმოქმედოთ, ან როგორ უნდა როგორი უნდა იყოთ, ხო? რა უნდა მოიმოქმედოთ, ან როგორი უნდა იყოთ, რომ თქვენგან არ წავიდეს კონკრეტული პიროვნება? ანუ რო შენარჩუნდეს ეს, ხო? შენარჩუნდეს ეს ურთიერთობა. აბა. კი ბატონო, ეს ადამიანი შენარჩუნდება კი არა, თქვენი მეუღლე ჩანს. როგორც თქვენი მეუღლე ისე ჩანს, მონეტების მეფე. და არა მარტო მონეტების მეფე, მონეტების მეფე პლუს ფინანსურად ძლიერი, პლუს ხელმძღვანელი რაღაცა დაწესებულების, თქვენი მეგობარი, სულიერი მეგობარი, მენტალური მეგობარი, თქვენი გვერდში მდგომი, თქვენი დამხმარე ყველა სიტუაციაში. მოდით ახლა კიდევ მინდა ამ პიროვნებაზე შევეკითხო ორაკულს. რეები იცის ორაკულმა, რაც ჩვენ არ ვიცით. როგორ ხედავს ამ პიროვნებას? მიმდინარეობს საჯარო გარშლა, ჩემო მეგობრებო. თქვენს ბედზე ვსაუბრობ, თქვენს მეორე ნახევარზე, სავარაუდოდ. ჯერ არ ვიცით, მაგრამ ყველაფერი მიდის აქეთ. ნახოთ მეორე ნახევარი თქვენი მომავალში. აი ეს პიროვნება მონეტების მეფე, როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში. მონეტების მეფე საკმაოდ სერიოზული ადამიანია,
Ну, ისიც როგორი მაგარი დიპლომატი, მაგარი ჭკვიანი, მაგარი გამოცდილი პიროვნება და აგრეთვე კაზიონ დომი, როგორ არის ქართულად, სახელმწიფო სახლის მართველი. აი შეიძლება იყოს ბანკირი, შეიძლება იყოს რაღაცა ოფიცერი ბანკში, ну რაღაცა ისეთი პიროვნება, ისეთი სტატუსი ჰქონდეს, რომ აი ფული გადიოდეს მის ხელში, გესმით? რაღაც აი ძალიან მნიშვნელოვანი სტატუსის და მნიშვნელოვანი ადგილის კონე აი იმ დაწესებულებაში. აგრეთვე აქვს ამ პიროვნებას, როგორი იცით, როგორი ხედვა, რომ ვერაფერს ვერ გამოაპარებს ადამიანი. ძალიან ისეთი შეიძლება გაუღიმოს და არ შეიმჩნიოს, რომ ამას ფიქრობს. მაგრამ მან უკვე იცის, ვიზედაც არის საუბარი, ვისაც ესაუბრება და როგორ ადამიანს ესაუბრება. ასე რომ თქვენ ამ ადამიანს ვერაფერს ვერ მოატყუებთ, ჯობს რომ იყოთ გულწრფელი ყოველთვის, იმიტომ რომ ეს პიროვნება მაინც ამოიცნობს თქვენს ფიქრებს და თქვენს ხასიათს. მოდით ახლა შევეკითხოთ, თუ თქვენ რას გირჩევთ ამ ურთიერთობაში, რას გირჩევთ ორაკული. რას გირჩევთ ამ ურთიერთობაში? ამ ურთიერთობაში თქვენ გირჩევთ ორაკული, რომ იყოთ ძალიან მოქნილი აზროვნების. გონება შეზღუდულებს ეს ადამიანი ვერიტანს და იცით რა არის, არც დაიკავებს, არც დაიჭერს ურთიერთობას თავისზე დაბალი დონის ადამიანთან. ამიტომ ყოველთვის უნდა ეცადოთ, რომ გაუტოლდეთ ამ პიროვნებას. ეს პიროვნება არის ფრიად განათლებული, ფრიად დიპლომატი პიროვნება, ფრიად ცხარტი აზროვნების ადამიანი და აფასებს თავის პარტნიორშიც აი იგივე თვისებებს. გონების სისხარტეს, ნიჩს და დიპლომატიას და ჭკუა გონებას. და ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა მომავალში. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. კი ბატონო, აქ ჩანხართ თქვენ ორივე ერთად, სხვადასხვაგვარად ისე კარგად აუღებთ ალღოს, თქვენ ორივე ერთად ისე შეავსებთ ერთმანეთს, ისე რომ აი რა ვიცი, აი რო იყვენ ჭირშიც და ლხინშიც, ჭირშიც და ლხინშიც რო იქნებით ერთად. გვერდს აუბავთ ყველაფერში, აბსოლუტურად ყველანაირად გაუგებთ ერთმანეთს. ეს არის გადასარევი, ეს არის საოცნებო ურთიერთობა. ანუ ჩვენ რაზე ვისაუბრეთ დღეს? ეს არის ზუსტად საოცნებო სიყვარული, საოცნებო ურთიერთობა. აი ამაზე გავშალეთ თქვენ, ეს არის ჩვენ ორაკული. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ, რომ ყოველ დღე ასე გესაუბროთ თქვენთვის, რომ აი გადაიხადოთ მადლობა ტაროს მიმართ, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეეხება ასე ვთქვათ, ხო, ვისაც მოგესურობათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლია დამირეკოთ და მიმესიჯოთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავის შეკითხებზე. 599-577-343, ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლია დამირეკოთ და დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავის შეკითხებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.